Bloomberg-მა ყოველწლიური გლობალური საუზმის ინდექსი გამოაქვეყნა. Ресурсы, რომელიც ანალიტიკოსებმა გამოაქვეყნეს, სამომხმარებლო სტატისტიკაზეა სპეციალიზირებული. ინდექსის მსხვილ ფინანსურ ცენტრებში სტანდარტული საუზმის ხელმისაწვდომობას განსაზღვრავს, რომელშიც შედის ერთი ჭიქარძე, ერთი ცალი კვერცხი, ხილი და პური. Стандартული საუზმე საქმიანდილაშიც გვაქვს და ამას ახლა კადრებითაც მალე ნახავთ. ნინი ლონგურაშვილი მოგვიტანა, დილაუთენია, თუმცა ვერ ვიტყვი მაინც და მაინც ახლა დაგვაპატიჟებს თქო ამ ყველაფერზე და თან არ მგონი გავიყოთ ეს ნაწილი, ხო? არა, გაყოფით არ გამოვიმს გაყოფა, რა ერთი ადამიანის საუზმე აქვს მოტანა, რატომ? ნინი დილაუთენია, რა უნდა? დილაუთენია. კვერცხს, ბანანს, პურს, ძეს და ვაშ ხო, ამ საქმენდილის სტუდიაში. საქმენდილის სტუდიაში უნდა, იმიტომ რომ ბლუმბერგმა რეალურად აი ამ პროდუქტებით დაითვალა, საუზმე ხელმისაწვდომობა და მაგიტო გადავწყვეტეთ რომ ჩვენ ეს პროდუქტები თვალსაჩინო გაგვეხადა და მოგვეტანა, მაგრამ მოდი მე პირდაპირ თქვენთან კითხვით გადმოვალ, გააჩნიათ თქვენ საუზმის დიდი იწყებთ, ხო? მე მგონი საქართველოში ახლა დიდად მაინდა მოიც ვაშლით არ უნდა ვიწყებდეთ. მე ესე მგონი ყოველშვით. ხო, თუმცა ანუ გამომდინარე ალბათ იქიდან ვინს რისი მოსწრება შეუძლია დილით, მე მაგალითად ხშირ შემთხვევაში სამსახურში მიწეს ხოლმე საუზმე ხო, მაწონი და ასე შემდეგ. მე 10 საათამდე ვერასდროს ვერ ვასწრებ საუზმეს. 10-მდე ვასწრებ. ჩემი საუზმე 2 საათია დაახლოებით. მე დღეს მე ყავით ვიწყებ. ძირითადად ყველა ყავით, ყველა რა, ნუ ჩვენ ყოველ შემთხვევაში ყავით და სხვა რაღაცებზე ყავენების მე შემთხვევაში რაციონში. თუმცა ისევე როგორც ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მაყურებლებსაც განსხვავებული საუზმის რაციონი აქვთ და ამიტომ არ გავყევი აი ამ სურვილებს და მოთხოვნებს და მეც იმავე პროდუქტებით გადავწყვეტა საუზმის ხელმისაწვდომობის დათვლა, რომელთაც ბლუმბერგმა დაითვალა, ანუ სტანდარტული საუზმე, რაც მოიცავს ერთ ჭიქარძეს, ერთ ცალ კვერცხს, ხილს, მოხაშულიც არ არის. მოხაშულიც არ არის ეს კვერცხი, ხილს, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ავარჩიეთ, ბანანი და ვაშლი. კვერცხი გაგორდა, ბანანი და ვაშლი და ასევე ერთი ნაჭერი პური. აი ამ პროდუქტებით კვლევის მიხედვით აღმოჩნდა, რომ საუზმე ყველაზე ხელმისაწვდომი ჟენევაშია. რეიტინგით საუზმის ფასი $1.55-ია, რაც ყოველდღიური შემოსავლის 0.8%-ია. მეორე ადგილზე უკვე არის დუბაი, სადაც დილის საუზმის ფასი ყოველდღიური შემოსავლის 0.96%-ია და მესამეა შვეიცარიის დედაქალაქი ბერნი, სადაც საუზმე $1.54 ღირს და დღიური შემოსავალი ამ შემთხვევაში 0.96%-ია. და რა ხდება ჩვენთან? საქართველოში ერთი ჭიქარძე, რაც ჩამოვთვალეთ, ერთი კვერცხი, ერთი ბანანი, ვაშლი და ერთი ნაჭერი პური, აი ამ დილაუთენია, მე ეს ყველაფერი სულ რაღაც 3 ლარი დამიჯდა. თუმცა პროცენტულად ეს ყველაფერი ის არ არის, რაც პირობიდან ჟენევაში ან ბერნში არის, ეს თანხა ქართულ რეალობაში ყოველთვიური შემოსავლის, რომელიც ოფიციალური არის და დათვლილი არის საქსტატის მიერ, საშუალო თვიურის ანაზღაურება 1202 ლარი არის, თუმცა ეს არის დაუბეგრავი, რაც ხელზე ასახება დაახლოებით 960 ლარს ნიშნავს, ანუ ყოველთვიური შემოსავალი დაახლოებით 32 ლარია. და აქედან გამომდინარე ეს ჩამოთვლილი პროდუქტები, უკვე ჩამოთვლილი პროდუქტებით საუზმე გამოდის ყოველდღიური შემოსავლის 9.4%, ანუ ბევრად მეტი ვიდრე ეს. ხო, მაგრამ თქვა რომ 1 დოლარი და თქვა 75 ცენტი ან 2 დოლარი ბევრად ნაკლებია კონვერტაცია რომ მოვახდინოთ ჩვენს ეროვნულ ვალუტაში, გამოცნო პროცენტულად ჩვენი საშუალო შემოსავალი ნამდვილად ვერაფრით გაეჯიბრება ჩამოთვლილ ქალაქებს და ამის გამო პროცენტული მაჩვენებლით გამოდის რომ 1 საუზმე ყოველდღიური, რომელიც მხოლოდ ასეთი რაციონ ნით არის განსაზღვრული, თელი 9%-ია საშუალო შემოსავლისა, თუ ისიც ყოველდღიურ ნაწილზე თუ გადავიდეთ. ხო, თუმცა ამ 3 ლარად შეიძლება სხვა რაღაცებიც მოიფიქრო და იმის გამონებაში. ხო, უფრო ისე. და არის ეს დამოკიდებულია იმაზე, ვის როგორი გამონება აქვს. მაგრამ ბანანი და ვაშლი. ბანანი და ვაშლი მეტი არ იქნება. და ვიტო. ოკეი, ეს ინდექსის მოთხოვნები გავითვალისწინე და შესაბამისად რაციონიც ამის მიხედვით არის შედგენილი.